ისედაც რთულ მდგომარეობაში მყოფი სექტორები უკრაინაში მიმდინარე ომმა კიდევ უფრო დააზარალა. ამ სექტორებს შორის ერთ-ერთი თევზსაჭერის ინდუსტრიაა. გემებისთვის საჭირო საწვავის ფასები გასული თვეების განმავლობაში თანდათან იმატებდა, თუმცა ომის დაწყების შემდეგ მკვეთრად გაიზარდა. მხოლოდ საწვავის ფასი არ გვაზარალებს. ჩვენ გვჭირდება მასალა, რომელიც გადამუშავებული ნავთობისგან იწარმოება, ასევე გარკვეული რაოდენობის ფოლადი, რომელზეც ფასები მკვეთრად იზრდება. ზოგიერთ ქვეყანაში, მაგალითად საფრანგეთში, დახმარების საგანგებო გეგმა შეიმუშავეს, თუმცა ესპანეთში სხვა ვითარებაა. თევზის ინდუსტრიის წარმომადგენლებმა გაფიცვა მოაწყვეს. Მრავალი ქვეყანა მსგავსი პრობლემის წინაშეა. La situación se está volviendo insostenible para barcos. ვითარება ნელ-ნელა გაუსაძლისი ხდება იმ გემების მფლობელთათვის, რომლებიც ბელგიის პორტიდან ბრიტანეთის წყლებში თევზის დასაჭერად დაცურავენ. ერთი წლის წინ ამავე გემის საწვავით ავსება ორჯერ უფრო იეფი იყო ვიდრე დღეს. სწორედ ამიტომ ევროპის 20-ზე მეტი ქვეყანა, რომელსაც ესპანეთი უდგას სათავეში, ევროკომისიისგან განსაკუთრებული ზომების მიღებას მოითხოვს. მათი ხმა ევროკომისიამდეც მივიდა. კომისარი თევზსაჭერის საკითხებში აღნიშნავს, რომ პროტესტის მიუხედავად მათ პრესიერად იმოქმედეს. დახმარების სახით მეთევზეებს 35000 ევრომდე აუნაზღაურდებათ დამატებითი ხარჯები, მათ შორისაა საწვავზე გაწეული ხარჯი. ასევე გააქტიურდება კრიზისის მექანიზმი, რომელიც კრიზისული ვითარების შედეგების შესამცირებლად ევროპული სახსრების გამოყენებას გულისხმობს. So member states also have to ensure that they ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა უნდა გამოიყენონ ეს შესაძლებლობები, რათა დროულად დაეხმარონ მეთევზე ქალებსა და კაცებს და ზოგადად მთელ ინდუსტრიას. ინდუსტრიის დასახმარებლად შემუშავებული გეგმა რამდენიმე დღეში გააქტიურდება.